მიიღება მოემზადეს სერიოზული დოსიეს მქონე პატარა მარიამ ქრისტინე ბოდიში ქრისტინე კაპანაძე მინდა გამოვაცხადო განსაკუთრებულად დათხა ქრისტინე ماشي ასე პროექტ ნიჭიერის ნახევარ ფინალისტი პროექტ World Rising Stories გამარჯვებული Best Dancer 2019-ის ინდური კულტურის ცენტრის Ganga solisti da koreografi da agretve dizajneri Kristine Kapanadze. კრისტინე და წარმატებებს გისურვებ შენ კარიერაში. კოჩა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ აგრეთვე გორი